შინაგან საქმეთა სამინისტრო საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურს დღეს კიდევ დამატებით 6 სტრაფმავალი კატარღა შემოემატა, რომელიც აღჭურვილია სპეციალური ტექნოლოგიური საშუალებით, რაც გამოიხატება სკანირების აპარატით. ასევე აღნიშნული კატარღა გამოიყენება როგორც მტკარწყლებში, ასევე მდინარეში სამაშველო ღონისძიებებისთვის. ჰქონდა შესაძლებლობა დაგვეთვალიერებინა ახალი სამაშველო სტრაფმავალი კატარღები, რომელიც დიდი შენაძენია და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ტურისტული სეზონის წარმატებით ჩატარებისთვის, მაქსიმალური უსაფრთხოება ჩვენი სტუმრებისთვის და ძალიან მიხარია, რომ ყოველდღიურ რეჟიმში, პრაქტიკულად ყოველ სეზონზე ახალი ტექნიკა ემატება სამაშველო სამსახურს. ჩვენს მაშველებს კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადაუხადო მათი გაწეული სამსახურისთვის.